ეშმაკი საერთოდ დეტალებშია რომ ვიცოდეთ და სწორედ ამ დეტალებზე გავამახვილებ ახლა ყურადღებას ისიც თქვენ რომ დიდი ამბებია უკრაინასთან დაკავშირებით განსაკუთრებით ბოლო 2-3 დღეა 9 მაისიდან მოყოლებული მეთქი ასე ვიტყვი მაგრამ უფრო 10 მაისიდან ანუ გუშინდელი დღიდან 9 მაისს პუტინმა ჩაატარა ეს აღლომი მის გვერდით ჩინეთის ლიდერი სიც იჯდა რეალურად სწორედ ჩინეთის ლიდერია მთავარი ლიდერი ამ ფრონტზე რუსეთის მხარეს ესე ვიტყვი და პუტინი მეორე ხარისხოვანი ლიდერია თუმცა ყოყლო ჩინობს ეს პუტინი განა არა თუმცა თავი ბრგედ მიაჩნია ბრგედ წარმოაჩენს საკუთარ თავს მეორე დღეს და ზუსტად მეორე დღეს 4 ქვეყნის გამორჩეული ლიდერი პრეზიდენტი მაკრონი კანცლერი მერციეს მაღალი კაცი პრემიერ-მინისტრი სტარმერი და გამოცდილი ტუსკი რომელიც ეჰრახანია არის პოლიტიკაში და 2010 წელსაც როცა ის იყო პოლონეთის პრეზიდენტი კი არა პრემიერ-მინისტრი მაშინაც პოლიტიკაში იყო მე იყო ევროკავშირში მაღალჩინოსანი 2010 წელს მაშინ იყო ის პრემიერ-მინისტრი როცა მოკლეს რუსებმა სმოლენსკთან პრეზიდენტი კაშინსკი აპრილის თვეში აი ეს 4 ლიდერი ჩავიდა შეგნებულად სწორედ მეორე დღეს 9 მაისიდან მეორე დღეს ჩავიდა კიევში იქ შედგა საოცარი შეხვედრები ჯერ მარტო ერმაკის დახვედრის კადრები ვინც ნახა მაკრონის body language მაკრონის მისალმება კიევის ცენტრში ლიდერების გასვლა ზელენსკისთან ერთად მოლაპარაკებები მატარებლიდანაც გავრცელდა ეს კადრები მატარებელში რა მოლაპარაკებები მიმდინარეობს როგორ ხვდებიან ერთმანეთს ლიდერები იქ სხვა შორის ტუსკი თუ არ ვწდები არ ჩანს და ასე შემდეგ მაგრამ ამ შეხვედრების კვინტესენცია მაინც არ ყველაზე მთავარი დეტალი იყო ის რომ რომელიღაც ეტაპზე მაკრონმა ამოიღო ტელეფონი ჩართო სპიკერზე აი როგორც ჩვენ უკავშირდებით ხოლმე ცალკეულ შემთხვევებში ჩვენს ახლობლებს ოჯახის წევრებს მეგობრებს ჩართო სპიკერზე და დაუკავშირდა ახლად გამოღვიძებულ შედევრების შეგნებულად გავშალე ასე არო იზმორებოდა მეთქი ცხადი ასე არ იყო მაგრამ ასე წარმოვაჩინოთ პრეზიდენტ ტრამპს და უთხრა რომ დონალდ 2 წუთში გადმოგირეკავთ ჩემთან ერთად არიან ხსენებული პირები გავიმეოროთ ესე იგი მაკრონია მერცია სტარმერია ტუსკია და ზელენსკი რასაკვირველია და გამცნობთ იმ მოლაპარაკებების შედეგებს რომლებსაც მივახციეთ ახლა ხან აი რამდენიმე წუთის წინ 2 წუთში 3 წუთში მართლაც დაუკავშირდა სპიკერზე ჩართო კვლავ და უკლებლივ ყველა 5-ვე ლიდერი ესაუბრა დონალდ ტრამპს და ტრამპს ხო ეს ეგოს მოფხანვა ხო ძალიან უყვარს ბოდიში ესე რომ ამბობ ხო და ტრამპი ძალიან გახარებული იყო გაუსწორდა მეთქი ტრამპს რომ აი დაუკავშირდნენ და უთხრეს რომ ასეთი მდგომარეობა არის და ტრამპი მიესალმა 5 ლიდერის 4 ევროპელი ლიდერისა და უკრაინის ლიდერის გადაწყვეტილებას 30 დღით ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე დაიყოლიეს არასწორი სიტყვა მაგრამ მოდი ერთ წუთს ასე თქვა დაიყოლიეს პრეზიდენტი ზელენსკი რომ 30 დღით შეწყდეს ცეცხლი და ბურთი გადააგდეს მოსკოვის მოედანზე ახლა რა უნდა ქნას პუტინმა და არა პუტინმა მედვედევთან პუტინმა პატრუშევთან პუტინმა ბორტნიკოვთან პუტინმა ლავროვთან თუ პუტინმა ვინმე მარია ზახაროვასთან ერთად ცხადია მან იგრძნო რომ საქმე არის უაღრესად სერიოზულად და დასავლეთი თლიანად შეერთებული შტატებიც და ევროპაც უაღრესად სერიოზულად არის განწყობილი და ეს იყო ბოლო შანსი მისთვის რომ მას აეტაცებინა ბურთი მიეღო ეს ჩაწოდება და ადეკვატურად ემოქმედა იმიტომ რომ მოგიან გაღმიდან განსაკუთრებით ემუქრებიან პირდაპირ მნიშვნელობით არის ზამ არ შეწყვეტ ცეცხლს მე უკვე ჩვენ თავზე არ ვაგებთ პასუხს უკრაინასაც შევაიარაღებთ და ისედაც შევაიარაღებთ დამატებით სანქციებსაც დაგიწესებთ და ახლაც გიწესებთ ჩრდილოვან ფლოტსაც მოვახრჩობთ და რა ვიცი საქმე გექნება ფრიად სუდად და განმარტოებული მეორე დღეს პუტინს არ დაულევია 9-ში მაინც და მაინც არ გამომთვრალა მედვედევივით მაგრამ ერთ-ერთ ჭიქას ალბათ შესვამდა ვოდკისა
და კარგი ვოდკისა, აქვე ვიტყვი, რა საკვირველია, გამორჩეული ვოდკისა, რომელსაც მას მიართმევდნენ, იტყოდა ერთ-ორ სადღეგრძელოს და მეორე დღეს, რომ გაიღვიძა კი არა უკვე საღამო ხანს, პუტინმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ რამე პასუხი უნდა გაეცა და პუტინმა მოიფიქრა, შეკრიბა აუდიტორია, ჟურნალისტები და თქვა, რომ სტამბულში ჩვენო თანახმა ვართო ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. შევხვდეთ სტამბულში უკრაინულ მხარეს და ვილაპარაკოთ კონფლიქტის ძირეულ მიზეზებზე და აღმოვფხვრათ ეს კონფლიქტი განა არა. ამას კი ამბობს, რომ წინაპირობის გარეშე უნდა შევხვდეთო, მაგრამ რეალურად რუსეთს და პუტინს აქვთ სწორედაც რომ წინაპირობები. პირველ ყოვლისა უკრაინის დენაციფიკაცია, დემილიტარიზაცია, 5 რეგიონის აღიარება რუსეთის შემადგენლობაში, ნატოში არ შესვლა სამშვიდობო ძალების, არ დაშვება უკრაინის ტერიტორიაზე ყოველ შემთხვევაში იმ სამშვიდობო ძალებისა, რომელიც დაკომპლექტებული იქნება ნატოელი ჯარისკაცებით და რთული დასაკომპლექტებელია განა არა, მაგრამ მაინც და ასე შემდეგ, მაგრამ ასე კი თქვა, რომ არა წინაპირობები განამაქვსო და ერთი ნახევარი მეოთხე დინაბიჯითაც კი არიხებს ის უკან ძირეულ პრობლემებს უნდა ჩავუღრმავდეთო, ძირეული პრობლემები უნდა აღმოვფხვრათო და იქ არის რუსული ენის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადება და ასე შემდეგ დენაციფიკაციის კონტექსტში ამ დამნაშავე კაცის მიერ. და ბურთი დეტალებში ამერქია კი გითხარით ეშმაკი. ბურთი გადავარდა ისევ უკრაინისა და დასავლეთის მოედანზე. რამდენიმე საათი დასჭირდა დასავლეთს იმისთვის, რომ ღირსეული პასუხი გაეცა პრეზიდენტ პუტინისთვის, რომელსაც თითქოს უნდა, კვლავ ვიმეორებ, თითქოს უნდა მშვიდობის დამყარება. რამდენიმე საათი იყო ესეთი ბუნდოვანება, სტრატეგიული ბუნდოვანება, მეთქი ესეც შემიძლია ვთქვა, ხო, დუმილი ბუნდოვანება, რომ ერთობლივი პოზიცია, ერთიანი პოზიცია უნდა ჩამოეყალიბებინათ მხარეებს. აღარ იყვნენ ერთად მაკრონი და სტარმერი, ისინი უნდა დაკავშირებოდნენ ერთმანეთს და ეთქვათ, რომ აი უკრაინამ ეს უნდა უპასუხოს. მე ეს ყველაფერი უნდა ეთქვათ მერცისთვის, ეს ყველაფერი უნდა ეთქვათ ტუსკისთვის, ეს ყველაფერი უნდა ეთქვათ ნატოს ლიდერებისთვის, ეს ყველაფერი უნდა ეთქვათ ევროკავშირის ლიდერებისთვის, ცალკეული სახელმწიფოების ლიდერებისთვის, მე ეს ყველაფერი უნდა ეთქვათ ამერიკელებისთვის, ამერიკელებს უნდა დაებრუნებინათ პასუხი ეს დღე-ღამე სხვაობა, დროითი სხვაობა აქ დიდ როლს თამაშობს, სწრაფი პასუხი იყო აუცილებელი, მოკლედ ამბავი იყო ამგვარი, რომ სწრაფად პასუხი აუცილებელი იყო ერთის მხრივ, მაგრამ თითქოს ვერც ხერ ხდებოდა. ხო და ეს პასუხი ერთობლივი პასუხი მოიფიქრეს მხარემ უფრო ზუსტი რომ იყო და ეს პასუხი გაახმიანა ვინ 80 წლის გენერალმა, კიტ კელოგმა, სპეციალურმა წარმომადგენელმა უკრაინის საკითხებში, ტრამპის სპეციალურმა წარმომადგენელმა ხაზგასმით ვამბობ, მნიშვნელოვანია რომ სწორედ ის აკეთებს განცხადებას და არა ვიტკოფი, რომელიც როგორც ჩანს და ეს ხმა როგორც ჩანს საფუძვლიანია, ნამდვილია, სწორია, რომ ნელ-ნელა გაჰყავთ ამ უკრაინის საკითხებიდან ის აღარ იქნება სპიკერი, ის აღარ იქნება მომლაპარაკებელი, ასეთი პირი უჩანს. ხო და კიტ კელოგმა თქვა შემდეგი რამ. ბურთი კვლავ ვიმეორებ ამ მომენტისთვის ისევ უკვე დასავლეთის მოედანზეა, დასავლეთისა და უკრაინის. კელოგი 80 წლის კაცი, გენერალი. ტრამპს არაერთხელ უთქვამს, შეაჩერეთ ხოცვა ჟლეტვა. ჯერ უპირობო, ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს დროის გარემოება, ხო? პირველ ყოვლისა, ჯერ უპირობო 30 დღიანი ცეცხლის შეწყვეტა, ხოლო ამ პერიოდში კი უნდა შედგეს გადასვლა ყოვლის მომცველ სამშვიდობო მოლაპარაკებაზე და აქ ამატებს და არაპირიქით. კვლავ აი ამ განცხადების შემდეგ ბურთი გადავარდა რუსეთის, მოსკოვის, პუტინის მოედანზე. ამას ყველაფერს დაემატა შედარებით მოზომილი მაღალი კაცის მერცის, კანცლერ მერცის მოზომილი განცხადება, მაგრამ კონტექსტუალურად, კონცეპტუალურად ეს პრინციპში, ეს მერცის პრინციპში იგივეს იმეორებს. გუშინ ჩვენ კიევში შევთანხმდით 30 დღიან ზავის შეთანხმებაზე, ამბობს მერცი. რათა შეიქმნა სივრცე მოლაპარაკებისათვის. თუ რუსული მხარე ახლა აცხადებს მოლაპარაკებისთვის მზაობის თაობაზე, ეს თავდაპირველად კარგი ნიშანია, მაგრამ საკმარისი არ არის. მერციც პირდაპირ ირიბად ეუბნება პუტინს, რომ ერთი წუთი დასტოპდი
დიდ შეთანხმებაზე, სტამბულის ფორმატის გამეორებაზე, 2022 წლის მოლაპარაკებების ახლა 25 წელს განახლებაზე, სიღრმისეულ საუბარზე და ასე შემდეგ, სიღრმისეული საკითხების განხილვაზე, აზრი არ აქვს ახლა. ჯერ შეწყვიტეთ ცეცხლი. მართლაც უცნაური არის, ხო? მიმდინარეობდეს უკრაინული ქალაქების სოფლების დაბომბვა, ხოცავდეს რუსეთი სამშვიდობო მოქალაქეებს, მშვიდობიან მოქალაქეებს, მათ შორის და ჯარისკაცებს, უკრაინის შეიარაღებულ ძალებს უტევდეს და პარალელურად რუსეთის დიპლომატებად წოდებულები, დიპლომატები საუბრობდნენ ესეთი უდრტვინველად ან ესე შუბლზე ძარღვგაწყვეტილად, რომ ისიც ჩვენ გვინდა მშვიდო, მოიხაწიმ მირ, ხო? ესე არ გამოვა. ამიტომ ტრამპი ძალიან მკაფიოდ ამბობს, ჯერ შეწყვიტეთ ხოცვა-ჟლეტვა, ჯერ დაასრულეთ ეს 30 დღით. ზელენსკი მას თქვა, 12-ში შევწყვიტოთ. აი დღეს 11 რიცხვია, ხვალიდან შეწყდეს სროლა, დაბომბვა, ურთიერთდაბომბვა მერკი, ესე ვიტყვი და 15-ში შევხვდეთ სტამბულში. ამასობაში მაკრონი ხო დიდოსტატია და მაკრონმა დიდოსტატური კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა, მაკრონმა შესანიშნავად იცის, რომ ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეიძლება შეასრულოს თურქეთმა, მით უფრო თუ 15-ში, ან როცა იქნება გაიმართება სწორედაც რომ თურქეთში სტამბულში მოლაპარაკებები. მაკრონმა აიღო, ტრამპს ხო დაურეკა, უკანა გზაზე მეთქი ესე ვიტყვი, ან პარიზში დაბრუნებულმა დაურეკა ერდოღანს, თურქეთის ლიდერს. და უთხრა, რომ ასეთი მდგომარეობა არის, თქვენს გაყენებთ საქმის კურსში, მადლობთ, ვიცით რომ პუტინი ხო დაურეკა, როდესაც პუტინმა თქვა, რომ სტამბულში უნდა გაიმართოს ეს შეხვედრა, ეს მოლაპარაკებებიო, კარგი იქნება თუ თქვენ გამოყოფთ სივრცეს ამ დიპლომატია, ნახეთ როგორი ოსტატური დიპლომატია, ერდოღანი ცხადია გაყოფილი. დარჩა და მხარეებმა როგორც ჩანს მოილაპარაკეს, რომ ერდოღანი დაუკავშირდებოდა პუტინს და ეთყოდა, რომ ჩვენს მივესალმებით, რომ ჩვენს სტამბულს გამოიყენებთ მოლაპარაკებისათვის, ხელს შეუწყობთ და ასე შემდეგ, მაგრამ თურქეთს თავისი ინტერესი აქვს ამ პროცესში, მას სურს ევროპას აჩვენოს, რომ თურქეთის გარეშე ევროპა ფრთამოტეხილია. მას სურს შეერთებულ შტატებსაც აჩვენოს, რომ რეგიონის მასშტაბით, ამ შემთხვევაში ახლო აღმოსავლეთს გულისხმობ, და საერთოდაც შეერთებული შტატები თლად ისეთი ძლიერი არ არის რეგიონში, თუ თურქეთი არ იქნება მისი მუდმივი პარტნიორი. მას სურს რუსეთსაც აჩვენოს, რომ ამ რეგიონში, ამ შემთხვევაში შავი ზღვის რეგიონს გულისხმობ, თურქეთი მეორე ხარისხოვანი ქვეყანა ასულად არ არის და მუდმივად იმეორებს. ერდოღანი რო იცით რა არის, გავიგე ყველაფერი, მაგრამ ყირიმი უკრაინის არის. არ ვიცი თურქულად როგორ ჟღერს. ყირიმი უკრაინის არის. გავიგე, ვილაპარაკობთ, რაღაც ეკონომიკური პროექტები გვაქვს, ხელი ჩამოვართვით, რაღაც სიტუაციური პარტნიორები ვართ, გავიგე ეს ყველაფერი, მაგრამ ყირიმი გაპატიეთ, არ ვიცი თურქულად როგორ არის, ხო? გვაპატიეთ, მაგრამ ყირიმი უკრაინისაი და არასოდეს არ შეეპუება თურქეთი, რომ ყირიმი იყოს რუსეთის. ეს ხა შორეულ ისტორიულ ამბებშიც მივყავართ თურქეთის ამ პოზიციას, რატომ აქვს ეს პოზიცია თურქეთს, როდინდელი თურქეთ-რუსეთის ურთიერთობები უნდა გავიხსენო, მათ შორის ყირიმთან დაკავშირებითაც, მიმართებითაც. მერცი ვახსენე, მაკრონი ხო ვახსენე, ტრამპი ვახსენე და პუტინიც უნდა ვახსენო, კი არა ვახსენე, რომლის მოედანზეც კვლავ გადავარდა ბურთი. და რა უნდა ქნას ახლა პუტინმა? პუტინმა უნდა თქვას, რომ ჩვენ ცეცხლს შევწყვეტთ. მე ვარაუდობ, რომ პუტინი ამას ვერ იტყვის. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში როგორ ხარ უნდა გაამართლოს ეს სამწლიანი ინტერვენცია უკრაინის ტერიტორიაზე. ცეცხლს შევწყვეტთ ნიშნავს იმას, რომ 30 დღეს აძლევენ უკრაინას. ცეცხლს შევწყვეტ ამ პირობებით, მოკლედ პუტინმა უნდა დაიხიოს უკან კონცეპტუალურად და მას ეს 30 დღიანი ცეცხლის შეწყვეტა თუნდაც 30 დღიანი არ აწყობს. მას უნდა რომ ბომბოს, მათ შორის არეშნიკითაც კი შესაძლოთ, კიევიც კი და ამ პირობებში აი ძალის პოზიციიდან ელაპარაკოს უკრაინას. ამასობაში უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი ანდრეი სიბიჰა ამბობს, უკრაინის პოზიცია თანმიმდევრულია, პრეზიდენტი ზელენსკი ამას ნათლად აცხადებს. რუსეთის მიერ ომის დასრულების მზაობის გამოცხადება დადებითი ნიშანია. მოდით გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები. ამისაკენ. დაიწყო სრული 30 დღიანი ზავით 12 მაისიდან ხვალიდან.
და 15 მაისამდე რაღა დარჩა ხო 3 დღე 30 დღე კი არა აი 3 დღით მაინც შეწყვიტე რა ცეცხლი რუსეთის ბოსტანში ისვრიან სიტყვებს ევროპელები და სამართლიან უკრაინელები და სამართლიან ამერიკელებიც სამართლიანადაც ხო მაგრამ რუსეთი აკი გითხარით ამაზე ყაბულ არაა და ამასობაში გამოტყვრა უკაცრავად სიტყვისთვის გამობრძანდა მარია ზახაროვა მე მამუკა მდინარაძეზე მქონდა რამდენიმე დღის წინ პოსტი და სტატუსი და ვიდეო იცი თქვენ და სრულიად შემთხვევით დავარქვი მამუკა მდინარაძე მარია ზახაროვა იუბკაში მეთქი და მე კი მივხვდი რომ იუბკაში კი არა შარვალში უნდა დამეწერა მაგრამ არ გადავაკეთე შეგნებულად მეთქი ასე ვიტყვი მოკლედ მარია ზახაროვა რუსეთის ოფიციალური პოზიცია პრაქტიკულად ოფიციალური პოზიცია თუმცა უფრო მაღალ დონეზეც მე ვარაუდობ რომ გააკეთებენ განცხადებებს პუტინმა ნათლად თქვა ჯერ მოლაპარაკებები კონფლიქტის მიზეზებზე შემდეგ კი საუბარი ზავზე ცეცხლის შეწყვეტაზე ამბობს მარია ზახაროვა მისი თქმით კიევმა არასწორად გაიგო პუტინის განცხადება მოლაპარაკებებთან დაკავშირებით წერტილი ახლა მე დავუბრუნდები 222 ჯერ ნათქვამს ან 2222 ჯერ დათქვამს და 2223 ვიტყვი რუსეთი არ არის ხალხო თანახმა მშვიდობაზე არც ცეცხლის შეწყვეტაზე არ არის ყაბულ თანახმა რუსეთს უნდა ცეცხლის შეწყვეტა კი არა რუსეთს უნდა მთლიანად უკრაინა და ყველაფერზე არეშნიკზე კი არა მართლა ვინის ის ატომური ბომბის ჩამოგდებაზეც კი წავა პუტინი ოღონდაც კი თავის მიზანს მიაღწიოს და რატომ არ ეშინია სანქციების ეშინია აწყობს ეს ვითარება როცა მის ეკონომიკას უჭირს არ აწყობს ნავთობის ფასი ქვემოთ და ქვემოთ რომ მიდის არ უნდა ტყავს გაიძრობს მაგრამ უკან მაინც არ დაიხევს ყველაფერზე წავა და უკან დახევაზე კი არ წავა რატომ იმიტომ რომ უკრაინა არის ყველაზე მსხვილი ლუკმა იმ ბჭყალებში წმინდათა წმინდა მიზნით მისაღწევად რასაც სხვა სახელწოდებით საბჭოთა კავშირის აღდგენა ჰქვია უკრაინას თუ ჩაყლაპავს როგორღაც მოერევა გაეჩხირება ყელში ძლივს მოინელებს მაგრამ ამის შედეგად მიბობღდება მასთან ყოფილი საბჭოთა კავშირის შესაბამისად 10 სახელმწიფო უკრაინა მე-11 თავად მე-12 მიბობღებულებიც არიან უკვე მაგრამ გაცილებით მეტად მიბობღდებიან და თანახმა იქნებიან შუა კი არა ცენტრალური აზიის სახელმწიფოები ერთ ქვეყანაზე მოლდოვის მისხეპვას რაღა უნდა მერე და საქართველოს რომელიც ისედაც მიჭიკარტებული და მისხეპილი ყავს მის შეთრევას ახალ SSR-ში სხვა სახელწოდების SSR-ში ბიზინა ივანიშვილის პირობებში რაღა უნდა ვიღა გამოვა მერე ქუჩაში არა გამოვა მაგრამ ეს იქნება განწირული სულის კვეთება განა არ გამოვა ქართველობა ქუჩაში განა ბოლომდე არ დაიცავს საქართველოს დამოუკიდებლობას და დამოუკიდებლობის იდეას მაგრამ ეს იქნება განწირული სულის კვეთება მეთქი იმიტომ რომ ჩვენ ხო სტრატეგიულად დამარცხებულები ვიქნებით იმიტომ რომ ტაქტიკურ და სტრატეგიულ დონეზე თქვნებოთ ესე ვიტყვი დამარცხდა უკრაინის სახელმწიფო ხო და პუტინს არ აწყობს ამიტომაც ახლა მის მოედანზეა ბურთი მაგრამ ახლა რაღაც უნდა მოიფიქროს და ალბათ უნდა მიაწვეს იმ ჩვენებას მე ვარაუდობ რომ არა შევხვდეთ და ვილაპარაკოთ ძირეულ მიზეზებზე ამ კონფლიქტისა ამ ომის სხვა შორის ომს პირველად ახსენებს თავის განცხადებაში აღარ არქმევს სპეციალная военная операциას არ არის ეს სპეციალური სამხედრო ოპერაცია არც ისე და არც ასე მაგრამ თავად კი პირველად ამბობს რომ ეს არის ომი ხო და პუტინს ომის დასრულება არ უნდა მანამ სანამ კიევის თავზეც კი როგორღაც რამე ფორმით, რამე მეთოდით, რამე გზით, ჰიბრიდულად, არაჰიბრიდულად, კონვენციური ომით საინფორმაციო ომის შედეგადაც კი მოკლედ ყველა ჰიბრიდული ელემენტის გამოყენებით კიევის თავზე არ აფრიალებს რუსულ სამფერადროშას და არ იტყვის რომ Россия великая страна, а Киевская Русь часть России, и Грузия тоже, Саакартвело тоже часть Грузии, России.
იმიტომ რომ я православные народы ჩვენ მართლმადიდებლები ნаш общая история და ასე შემდეგ მე გიბოდიშებთ რუსულისთვის მაგრამ ეს არის მისი მწველი სურვილი მისი არსი მისი მიზანი უწყობს ხელს შარვალში დინარაძე შარვალში ზახაროვა უწყობს მაგრამ დინარაძე რას მიქვია დინარაძეზე ხო ამ შარშანდელი თოვლივით რომ გაქრება იმ პირზე ხომ არ დავწვრილმანდებით იმ პირზე ხომ არ ჩავისიკლებით ამიტომ მე თავადაც გიბოდიშებთ ამ სიტყვისთვის და მიტყდება ხოლმე რომ გავამახვილებ ყოველდღიებას ვინმე დინარაძეზე ბოჭორიშვილზე აგვარი იყო ის ბითაზე თუ არ ვწდები ქალბატონი დეპუტატი თუ არ ვწდები ავიცი დიმიტრი სამხარაძე კაკობახიძე რაზე ვლაპარაკობთ ერთადერთი ყურადღება გასამახვილებელი პირი აქ არის მთავარი ფსბ-შნიკი ბიძინა ივანიშვილი და ბიძინა ივანიშვილზე უნდა ვილაპარაკო მეც დღენიადაკ და არა გამობიძინებულებზე ვინ არის მართლა შალვა პაპუაშვილი შარშანდელი თოვლივით თუ გაქრება მამუკა დინარაძე შარშანდელი თოვლის მტვერიც არ იქნება ნამქერიც არ იქნება შალვა პაპუაშვილი სად იყო 2000 არ ვიცი 18 თუ 19 თუ 20 წლამდე და სად იქნება 2026-27 წლიდან ვიცით ვინ მე არ ვიცით არ გამქრალან ესენი ამათი ბანდის ის წევრები რომლებსაც ვერ ხედავთ გვარები გინდათ მაინც და მაინც ჩიკაიძე სად არის ასე მაგალითად იცით არა შეიძლება სტრუქტურებში არის მე რა ვიცი მაგრამ სად არის ჩიკაიძე ვინ არიან სად არის მინისტრის მოადგილე რო იყო ეკატერინე ხვედელიძეს ნათესავი ხვედელიძე სად არის პოლიტიკოსები ჩამოგისახელოთ რომლებიც იყვნენ თავიდანვე ქართულ ოცნებაში სად არიან პარტია ქართულ ოცნებაში და არა კოალიციაში პარტიაში სად არიან ხოდა ასე გაქრებიან ესენიც მეთქი ამიტომ ვამბობ პაპუაშვილები შარშანდელი თოვლის ნამქერის მტვრის მოლეკულასავით ამიტომ სალაპარაკოა მარტო ბიზნესზე როგორც მთავარ ფსბ-შნიკზე და როგორც ქართული სახელმწიფოს მთავარ მოწინააღმდეგეზე ჩემი აზრით და მეც ვწდები ხოლმე ხო ეხლა გავამთავროთ თუ დიმიტრი პესკოვიც ვახსენოთ ახსენოთ მაინც უკრაინასთან მოლაპარაკებების მიზნებია კონფლიქტის ზირეული მიზეზების აღებობ ხვრა ზირეული მიზეზი კი რუსეთს ჰგონია ის რომ უკრაინა არის დამოუკიდებელი სახელმწიფო საკუთარ უსაფრთხოებაზე მზრუნველი შეიარაღებული ნაციფიცირებული ნაციფიკაცია მომხდარი როგორც არ მოვთქვი სიტყვა მიკვინსკი და მწყინს საკუთარი თავისგანაც და მოკლედ სახელმწიფო ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ იყოს სახელმწიფო ამათ კი არ უნდათ უკრაინის და საქართველოს და მოლდოვისა და სომხეთისა და არავის დამოუკიდებლობა მათ უნდათ რომ ვეება სახელმწიფო კიდევ უფრო გავეებდეს გაიშალოს გავლენის სფეროები გააფართოოს და იქ უთხრას ჩინეთს აღმოსავლეთით რომ მეცავარო არ ყოფნის დღევანდელი ტერიტორია და დასავლეთსაც უთხრას ევროპას თუ ოკეანგაღმა შეერთებულ შტატებს რომ მეც დინამიკის ცენტრი ვარო ერთ-ერთი მაინცო ღერძიო აი ამ კონცეპტუალურ ომში ვართ ახლა და ეხლა იფიქრეთ ვინ ვისკენ ხართ და ვინ ვისკენ ხართ რატომ ნახვამდის